ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით მწვანე რჩევები, როგორც ყოველთვის დღესაც ძალიან საინტერესო თემით შემოგვიერთდა თანაწამყვანი ლანდშაფტის დიზაინერი ქეთევან ჯანხოთელი. ქეთი, მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. და ასე ვთქვათ, ციკლი გრძელდება და დღეს იაკობ გოგებაშვილის შემოქმედებაზე და მცენარეები იაკობის შემოქმედებაში ეს იქნება უბრალოდ ჩვენი სასაუბრო თემა. არ დავკარგოთ ძვირფასი დრო და დავიწყოთ მისი შემოქმედებით. დილამშვიდობის მივესალმებით. პირდაპირ საქმეზე გადავედი. და იაკობ გოგებაშვილზე საუბარს მაინც უფრო მისი წარდგენით და ვიწყებ რომ მოკლედ თვალი გადავალოთ მის ეპოქას. ეს იყო მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის დიდი გამოჩენილი პედაგოგი და მან ფასდაუდებელი შრომა გაწია საქართველოში სწავლა-განათლების გაუმჯობესების და დანერგვის საქმეში. მისი დედაენით გავიზარდეთ ყველა და პირველივე მცენარე, რომელიც ყველას გვაერთიანებს, არის ია. თუმცა როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ეტაპობრივად მოხდა, რა თქმა უნდა, ყველაფრის დანერგვა და თვითონ იაკობი დაიბადა ბიოგრაფიასო გადავალოთ თვალი. თვითონ იაკობი დაიბადა მღვდლის ოჯახში, მრავალშვილიანი ოჯახის შვილი იყო და პირველი განათლება მან ოჯახში მიიღო. მისი მამა სამღვდელო პირი იყო და ის თავად ზრუნავდა შვილების განათლებაზე. შემდეგ მან გორის მაზრაში მიიღო პირველი განათლება, შემდეგ თბილისის სასულიერო სემინარიაში უკვე სასულიერო განხრით, რა თქმა უნდა, მამის გზაზე აპირებდა წასვლას. დაამთავრა თბილისის სასულიერო სემინარია, შემდეგ სწავლა გააგრძელა კიევის სასულიერო აკადემიაში, თუმცა ყველამ ვიცით, რომ მას ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა, მას ტუბერკულოზი ჰქონდა, რომელიც იმ პერიოდში იყო ძალიან რთული დაავადება და არ იკურნებოდა, ახლა სრულიად განკურნებადია, თუმცა იმ პერიოდში ეს პრობლემატური იყო და კიევში მას ჯერ ტვინის ანთება დაემართა, მინინგიტი, შემდეგ ტუბერკულოზი გაურთულდა და დაბრუნდა მოკლედ საქართველოში 2 წლის შემდეგ. აქ მას უფლება ჰქონდა, რომ მასწავლებლად ემუშავა და ამ მიმართულებით დაიწყო აქტიური მოღვაწეობა და იმ პერიოდში არსებული სახალხო სკოლებში მუშაობდა რუსულის, ქართულის და ბუნების მასწავლებლად, საბუნებისმეტყველო საგნებს ასწავლიდა, რომელიც თავის მხრივ კიევში მიიღო ამის განათლება და აი აქ უკვე დაიწყო მან საჭიროდ ჩათვალა, რომ ქართულ ენაზე, მაშინ რუსულ ენაზე იყო ეს ყველაფერი აქ და საჭიროდ ჩათვალა, რომ ქართულ ენაზე შეედგინა სახელმძღვანელოები და დაიწყო. დაიწყო და ესე შეიქმნა და 1876 წელს გამოიცა მის სიცოცხლეში 33 ჯერ და მას შემდეგ ძალიან ბევრჯერ გამოიცა დედაენა და აი ეს დედაენა მე წამოვიღე და მინდა ყველასთვის საყვარელი ეს წიგნები კიდევ ერთხელ გამოვაჩინო და ვაჩვენო მსმენელს და მაყურებელს. ეს არის პირველი დედაენა და ეს დედაენა შედგებოდა 2 ნაწილისაგან, რადგანაც მოიცავდა პირველი და მეორე კლასის მასალას. შემდეგი წიგნი იყო ბუნების კარი, ეს უკვე მესამე და მეოთხე კლასის სახელმძღვანელო იყო და მცენარეებს რომ მიუახლოვდეთ, მე უკვე ვახსენე და თქვენთვისაც კარგად ნაცნობი, რა თქმა უნდა, რაც ყველას გვაერთიანებს, ეს არის ია. ყველაზე მოკლე სიტყვა, რომელიც დიდ შინაარს ატარებს თავის თავში, ეს არის ია და სწორედ ამ მცენარით იწყება სწავლა-განათლება საქართველოში. და მინდა გავამახვილო ყურადღება არა მარტო იმაზე, რომ ია ჩვენს თემას კარგად ეხამება და მცენარეზეა საუბარი. ეს არის ყოველ მხრივ ყველაზე სწორად შერჩეული სიტყვა. ჯერ იმიტომ რომ ესე იგი უმოკლესი სიტყვა ყველასთვის ნაცნობია და ფსიქოლოგიაში ჩვენ ვიცით, რომ აი ესეთი ბავშვები, როდესაც იკრიბებიან საკლასო ოთახში რაღაცა იწყებენ სწავლას, მათთვის ჯერ ესეთი არაბუნებრივი გარემოა, ხო? ღელავენ და ისეთი სიტყვა
შემოიტანა პირველივე გაკვეთილისთვის, რომელიც ყველასთვის ნაცნობი იყო და ასე ვთქვათ, ყინულის გავღობის ეფექტი, რაც არის ფსიქოლოგიაში ჩვეულებრივი ტერმინი, აი ამას აი როდესაც ბავშვი შეაბიჯებს სკოლაში და სასწავლო პროცესი იწყება აი იათი. ეს იმდენად ბუნებრივად არის და იმდენად შესიზღვრცებულია ბავშვთან, რომ თუნდაც ნაცნობი შემდეგ თვითონ ფსიქოლოგიური ფაქტორების გათვალისწინებით აი ეს უადვილებს ბავშვს ამ პროცესში ჩართვას. და მეორე საკითხი არის უამრავი საკითხი. აია. და ბავშვი თვითონვე წარმოუდგება თვალწინ ხელშესახები ყოფილა მისთვის მანამდეც ნაცნობი მცენარეა და ასევე იმ კუთხით რომ იაკობმა თავად შექმნა აი ეს ბადე, საწერი ბადე და ამ ბადეში ორიენტირისთვის ძალიან კარგად არის შერჩეული მცენარე, რადგანაც სამნაწილიან ბადეში ცენტრალურ ნაწილს იკავებს ორივე ერთმანეთის მსგავსად გავანან კიდევაც მოხაზულობით ერთმანეთს და სამომავლოდ აი ამ ბადეში ორიენტირისთვის ძალიან კარგი მასალაა. ის გარდა რა თქმა უნდა, სხვა მცენარეებსაც ხვდებით აქ და ეს არის შემდგომი. ამბანში არის 4 მცენარე, ხო? ამბანში არის 33-დან 4 მცენარეს ერთმობა. შემდეგი არის ან 4 ასოს, ხო? დიახ, მცენარი ხსნის. კი ბატონო. შემდეგი არის ხე, ასევე გვხვდება მუხა და სოკო. სოკო რა თქმა უნდა, ამ ეტაპისთვის უკვე მე როგორც ამ დარგის სპეციალისტი ვიტყვი, რომ სოკო ამ ეტაპისთვის მცენარეებში არ ითვლება და ის ცალკე სამეფოს წარმომადგენელია, რომელსაც ფუნჯი ეწოდება, თუმცა ეს მოხდა უკვე 1976 წელს. ეკოლოგის მიერ მოხდა ამ ყველაფრის დიფერენციაცია და ცალკე გამოიყო. თუმცა იმ პერიოდისთვის ძალიან სწორად აქვს ეს ყველაფერი შემუშავებული და მითითებული. დედა ენაში მას შემდეგ რაც საბავშვო ესე იგი შესწავლა ბავშვების შესწავლა დამთავრდება ასოების შემდეგ უკვე გარკვეულ სასაუბრო ტექსტებს ხვდებით და აქაც ძალიან სწორად ორიენტირებს იაკობ გოგებაშვილი და სიტყვა პასუხის რეჟიმში მანამდე ვიცით ხო სხვადასხვა განვიხილეთ კიდევაც და დიდი ინფორმაცია გვაქვს იმის შესახებ რომ მასწავლებლები მტრულად იყვნენ ბავშვების მიმართ განწყობილები და იჩაგრებოდნენ კიდევაც სხვადასხვა მწერლების ბიოგრაფიაში ამას ნათლად ხვდებით. აქ იაკობ გოგებაშვილმა შემოიღო აი ამ პრობლემის მოგვარების საკითხით და როგორც ფლორა, ასევე ფაუნაც არის აქ გამოყენებული სხვადასხვა ბავშვების გარემომცველ სამყაროში არსებული საგნების მიმოხილვასთან ერთად, რა თქმა უნდა, მცენარეებსაც დიდი ადგილი ეთმობა და ნახეთ როგორი ილუსტრაციებსაც ურთავს ამ სასაუბრო ტექსტებს და ეს ყველაფერი იწყება ესეთი პატარა მოთხრობით უსუნო ყვავილი, რომელიც ამოვიკითხოთ ამუნარიდი. მინდორში გაშლილიყო მშვენიერი უსულო ყვავილი. ყმაწვილს ძალიან მოეწონა, მოგლიჯა და თავის ვარდის კონაში ჩაარჭო. პატარა ხანს უკან ისევ ამოაძრო კონიდან უსუნა და იგრძნო, რომ იმ უბრალო ყვავილს ვარდის საამო სუნი მისცემოდა. ყმაწვილი დაფიქრდა და თქვა: "ხო, ეხლა კი კარგად მივხვდი, რად მირჩევს დედაჩემი კარგ სამხანაგებში ყოფნასო." აქვე ურთავს ანდაზებს გამოცანებს ყოველ სასაუბრო თემას და ყველა გაკვეთილს ურთავს იმ მასალას, რომელიც იმ პერიოდისთვის მოიპოვება. და ამით უფრო ამრავალფეროვნებს სასწავლო პროცესს. და აი სწორედ ამ საკითხსაც ამით აგვარებს, რომ მასწავლებელი კითხვა-პასუხის რეჟიმში ბავშვებს გამოკითხავს და მათთვის ძალიან ნაცნობ სცენარეებზე ესაუბრება. და აი რო გადავავლოთ თვალი, იწყება უსუნო ყვავილი. შემდეგ გრძელდება მინდორში გავლა, ასე ქვია სათაური და დახატულია ილუსტრაცია არის სადაც არის ბავშვებისთვის ნაცნობი ყვავილები, მათთვის ძალიან ყვავილობის პერიოდში, ანუ ძალიან იოლად იცნობენ ამ ყველაფერს. ანუ ყველაფეროვანია და თან უადვილებს ბავშვებს, უადვილებს სასწავლო პროცესს. და უადვილებს სასწავლო პროცესს და რა თქმა უნდა, ბავშვმა თუ ყველაფერი იცოდნენ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ რამე არ იცოდნენ, აქვე გაკვეთილის პროცესშივე გებულობდნენ და წამახალისებელი კითხვები ისმებოდა, რომელშიც ბავშვი ვარათუ დაჩაგრული პირიქით თავს რაღაცა კარგად
გრძნობდა და ახალისებდა ხოლმე ამითი პასუხებისთვის და სწავლისთვის. შემდეგ ხვდებით როგორც საძოვარის მცენარეებს და ძალიან კარგად არის რომ გადავალოთ თვალი და ესეთი კუთხით შევხედოთ. ნახეთ, აი იწყება მინდორში, ნახეთ, კითხვებიც აქვს დართული და მინდორში რომელი საქონელი რასას ძოვს, ანუ საძოვარის მცენარეები, მინდორველის მცენარეები, რომელიც ნამდვილად კარგად ეცოდინებოდათ. შემდეგ საუბარია უკვე დეკორატიულ მცენარეებზე და მოყვანილია ვარდი, იასამანი, შროშანა. აქ ჩემს ესე იგი მოსაზრებას დავამატებ, რომ არასწორად არის შერჩეული ერთ-ერთი მცენარე, შროშანი არის გამოხატული და ნახსენებია, რომ თეთრი ზამბახიაო, თუმცა ეს გადამწყვეტი არ არის, უბრალოდ წავაწყდი და რაღაცნაირად მომხდა თვალში. შემდეგ სხვა ჯეჯილზეა საუბარი და ილუსტრაციები აქვს დართული ყველაფერს და ნახეთ შემდეგ უკვე გადადის აი ასეთ გაკვეთილზე, სადაც არის უკვე ნახეთ განთავსებულია უკვე ჭირნახულის მცენარეები, მარცვლოვანი მცენარეები, რომლებიც არა საქონლის, არამედ უკვე ადამიანის ყოფა-ცხოვრებაში დიდ ესე იგი როლს თამაშობდა. ნელ-ნელა გადაყავს ბოსტნეულ მცენარეებზე საუბარი და აქ კითხვები ნაწილდება ბავშვებისთვის. წარმოიდგინეთ პირველკლასელი ბავშვები, 5-6 წლის ბავშვები. ბოსტნეულ ძირხვენები რომელი მიწისზედა ნაწილებზე ისხამს პროდუქტს და ბავშვების რიამული იქნებოდა აქ და ერთი სული ექნებოდათ, როდის იქნებოდა ეს გაკვეთილი დარწმუნებული ვარ. აი ამგვარად უკვე განიხილა სხვადასხვა მცენარეები და რა თქმა უნდა ხემცენარეები და ბუჩქების დროს უკვე მიმოიხილავს აი ესეთ მცენარეებს, როგორიც არის ლეღვი, ბროწეული, ვაშლი, მსხალი, აქაც ფაქტიურად არაფერი არ აქვს გამოტოვებული. არაფერს არტოვებს და ნელ-ნელა ნახეთ როგორი აწტის ეტაპები. სასაუბრო თემებით ნელ-ნელა მიდის იქამდე, რომ უფრო სერიოზულ საკითხებს შეეჭიდოს, თუმცა აი ეს პერიოდი, ეს პირველი 2 წელი, აი წამახალისებელი და ესეთია, უბრალოდ ცოდნას იღებს. და აქაც რა თქმა უნდა დახარისხება მიდის იმის მიხედვით, რომ ხემცენარიდან და ბუჩქებიდან ღებულობს ადამიანი სარგებელს ნაყოფით და რომელი თქვათ მუხარ რორკოს ისხამს და ის რომ რაღაცა არ არის გამოსადეგი საკვებად, აი ამაზეც ამახვილებს ყურადღებას. რა თქმა უნდა აქ ჩადებულია ისიც რომ ფოთლოვანი, წიწვოვანი, მარადმწვანე და ამასაც ნელ-ნელა აპარებს და ამ ინფორმაციას კითხვების აი ძალიან კარგი ტაქტიკა აქვს შემუშავებული და აქაც ყოველ გაკვეთილს ურთავს ისევ ესე იგი ჩვენში არსებულ ანდაზებს, გამოცანებს და ასე შემდეგ. ყოველი გაკვეთილის ბოლოს. და შემდეგ მინდა გითხრათ, რომ ამ ისევ დედაენის ფარგლებში არის საუბარი საკლასო ესე იგი საკანცელერიო ნივთებზე, რომელიც ასევე ბავშვების შემადგენელი ნაწილია, თუმცა აქ გვაქვს რეზინი საშლელს გულისხმობს. იქ და რა თქმა უნდა, აქაც უხსნის, რომ რეზინი რისგან მიიღება, რაში გამოიყენება და რისგან მიიღება. რა თქმა უნდა, აქ ბავშვისთვის ძალიან უცნობი და უცხო ინფორმაციაა, რომ ხისგან მიიღება. აქ რა თქმა უნდა, აქ არ არის ნახსენები, მაგრამ მიგულისხმება კაუჩუკის ხე, რომლისგანაც რეზინს ღებულობდნენ და აი ასე ღრუბლის შემთხვევაში რომ ზღვიდან მოიპოვებოდა და აქაც მცენარე იგულისხმება და მოკლედ აი ესეთი ჩვენი ბუნებისთვის დამახასიათებელი და ბავშვებისთვის ნაცნობ მცენარეებთან და ესე იგი მცენარეებთან ერთად ახსენებს ეგზოტიკურ მცენარეებსაც. და აი ნახეთ შემდეგ უკვე მეორე წლის მასალაში, ისევ ამ დედაენის ფარგლებში ვართ, მეორე წლის მასალაში უკვე ასეთი ცალკე დიდი განყოფილება მცენარეულობა. და აქ ასე იწყება ბოსტანი და მწვანილეულობა. აქ იაკობ გოგებაშვილი თვითონ ქმნის და სხვა უცხოელი მწერლებისგან მოიშველიებს კიდევაც უკვე არსებულ მოთხრობებს. რა თქმა უნდა, ხელწერას ეტყობა, რომელია იაკობ გოგებაშვილის შექმნილი და რაღაცა ეროვნული სული არის, იქ და რაღაცა ძალიან თბილი და კარგი წასაკითხია, უცხოურს ეტყობა, რომ ძალიან ზოგადი, მკაცრი ესეთი მიმოხილვა აქვს. ინფორმაცია. და ნახეთ, აი ბოსტანი და მცენარეულობა, კომბოსტოს პეპელა.
აი რატომ ამბობ კომპოსტოს პეპელას? მარტო ის კი არა აქვს, რომ მცენარეებზე ისაუბროს და მხოლოდ სასარგებლო და არასასარგებლო მცენარეებზე. მათი მავნებლები და მეგობარი მცენარეები. ამას ჩვენ სფეროში. დიახ, ამას ჩვენ სფეროში ქვია ენტომოლოგია და მავნე და პარაზიტი მწერების შესახებ ინფორმაცია. ასევე ესე იგი ბაღჩა და ბოსტნეულისთვის მავნე და არასასარგებლო მწერები და ფრინველები. ამას ორნიტოლოგია ქვია და ცალ-ცალკე მეცნიერებები აქვს მცირე დოზებით შემოყვანილი და ბავშვებს განაწყობს იმისთვის, რომ მათთვის არსებულ მათ ხელში არსებულ ინფორმაციაზე ძალიან გაშალონ ფრთები რაღაცნაირად იმსჯელონ, ისაუბრონ, გადმოსცენ ინფორმაცია მაღალ კვალიფიციურად და ბავშვობის ასაკთან შესაფერის კვალიფიციურობას გულისხმობ. აი, რაღაცა მცირე კომპეტენციას უქმნის პატარა ბავშვს, მან რაღაცის შესახებ შეიძლება იმსჯელოს უფროსებთან აყოფილების გზნობა უჩნდება ბავშვს და შემდეგ სტიმული რომ უფრო და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოს. აი კომპოსტო და კეკე აქაც არაჩვეულებრივი ინფორმაცია. სხვადასხვაგვარი მცენარეები, ერთი ვაშლის ხის თავგადასავალი. აი ეს მოთხრობები არის რუსულიდან გადმოტანილი, რა თქმა უნდა, არ არღვევს გოგებაშვილი, თქვა საავტორო უფლებას და სარჩევში, აქვე არა, თუმცა სარჩევში მიუთითებს რა საიდან და ვისგან არის გადმოთარგმნილი და გამოყენებული. ეს საკითხიც ძალიან კარგად და მკაცრად არის დაცული და აი ერთი ვაშლის ხის თავგადასავალი ჟღერს როგორც ზღაპრის რაღაცა სათაური ბავშვებისთვის ძალიან საინტერესოა. თუმცა მე რომ გადავიკითხე, აქ არის მთელი მყნობის აგროტექნიკური სამუშაოების გადარგვის საკითხების ძალიან კარგი მოკლე სახელმძღვანელო. შედარებით მარტივად მიწოდებული ბავშვებისთვის ძალიან საინტერესო მიწოდებული. რა თქმა უნდა. ვფიქრობ, რომ წამახალისებელიც კი იქნებოდა, რომ ისინი ამას გაიმეორებდნენ და მომავალში გამოიყენებდნენ. შემდეგ ტყე და მისი სიმშვენიერე, ესეც ასევე გადმოთარგმნილია რუსულიდან და ასევე საუბარი აქვს კიდევ სხვადასხვა ლექსები აქვს კიდევ თავმოყრილი. დედაენა რომ თავდებოდა, შემდეგ უკვე იაკობ გოგებაშვილმა დაიჭირა თადარიგი და მესამე და მეოთხე კლასის ბავშვებისთვისაც მოემზადა. აქ რა თქმა უნდა უკვე ბავშვი გაწაფულია აი ამ წინამდებარე წიგნებით და სავარჯიშოებით გაკვეთილებით უკვე გაწაფულია კითხვაში, მსჯელობის რაღაცა ქარგა აქვს, რომ ამის შემდეგ რაზე ისაუბროს და ესე. და აქ უკვე ვიწყებთ ჩვენ ძალიან საინტერესოდ მიმოიხილავს უკვე კონკრეტულ მცენარეებს. ნახეთ, განყოფილება იქ თუ არის სასაუბროები და მცენარეულობა, აქ უკვე ხვდებით პირველი განყოფილება პირველი, ასე ქვია და მცენარეები და კონკრეტულად და მათი ეკოლოგიური განხილვა, რაში გამოიყენებოდა, როგორ ძალიან ისეთი კარგი ინფორმაცია არის უკვე იმისთვის, რომ განიხილოს ეს მცენარეები უკვე ძალიან მაღალ დონეზე და ბავშვებს უფრო აუმაღლოს კომპეტენცია. იწყება ჭინჭარით, შემდეგ სოფლის ცაცხვი, ეს გადმოთარგმნილია, როგორ იზრდება, ქერის თავგადასავალი. აქ ახსენებს, რა თქმა უნდა, ხორბალსაც და ძალიან საინტერესოდ აქვს მოწოდებული ინფორმაცია, რომ ახალთესლი თუ ძველთესლი და ამას თავისი ახსნა აქვს და რა თქმა უნდა დღევანდელ აგროტექნიკაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხის არცოდნა დიდ ზარალს გამოიწვევდა და აი ბავშვებს მესამე მეოთხე კლასის ბავშვებს ეს ინფორმაცია უკვე აქვთ. სიმინდის შესახებ არის საუბარი და ნახეთ მოყვანილია მისი თანამედროვეების ილიას და ესე იგი სხვადასხვა ავტორების ლექსები, აკაკის ლექსი, გლეხის გოდება და ესე იგი იყენებს ყველა არსებულ რესურსს, რომელიც ამ თემას, ამ კონკრეტულ ჩვენ შემთხვევაში მცენარეების თემას ეხება და სხვა შემთხვევაში ცხოველების და ფრინველების შესახებაც. კიდევ უფრო საინტერესოს ხდის გარდა იმისა, რომ არის ინფორმაცია, თან მხატვრული ხერხების გამოყენებით ბავშვებს უფრო და უფრო იზიდავთ
ხედავს ხომ თავარი მიზანი, ანუ ზოგადად რა არის საგანმანათლებლო პროცესში და მართლა ამის ფუძემდებელი იაკობ გოგებაშვილია, ხო? აი იათი ვიწყებთ ყველაფერს იწყება სწავლა, ანუ ბავშვისთვის იყოს საინტერესო. დიახ. ხო და ეს მართლა ძალიან დიდი ნიჭი და უნარია, რომ ესეთი ინფორმაცია მიაწოდო თან მარტივი ენით, რომ მისთვის იყოს საინტერესო. ეს ტაქტიკა, რომ ესაუბრება თავიდან მისთვის ნაცნობ თემებზე და ნელ-ნელა აპარებს უცხოურ ინფორმაციას. და ასე მიმოიხილა მან ბამბა, შაქრის ლერწამი, ბრინჯი და ყავის ხე. ჩვენთვის ყველასთვის ნაცნობი ყავის ხე და ქინაქინის ხე. ნახეთ, აქ ხვდებით რას ჩვენს გარშემო არსებული და იმ პერიოდში მათ გარშემო არსებული მცენარეების გარდა უკვე ეგზოტიკურ მცენარეებს მიმოიხილავს, ჩაის მცენარე როგორ შემოვიდა ჩვენთან და როგორ ტექნოლოგიურად როგორი დამუშავება ჭირდება, რომ მაღალი და დაბალი ხარისხის რომ არის და რა განსხვავებაა მათ შორის. ყავის ხე, აქ საუბარია იმაზე, რომ თან ყვავილობს, თან ისხამს, ამას რა თქმა უნდა რემონტანტული მცენარე ქვია და თავისი ტერმინოლოგია აქვს. ამ რთულ ტერმინოლოგიისგან ის სრულიად ტექსტებს და ბავშვებისთვის ძალიან გასაგებ და მნიშვნელოვან სადაც გამოხატავს თავის სათქმელს. ქინაქინის ხეზე და აქ ახსენებს ამერიკის განსხვავება არის ძალიან სახალისო ამ ეტაპიდან ამ გადასახედიდან რო უყურებ, ესე იგი ამერიკაში არისო და მე ამერიკასად მდებარეობს ის ცალკე ფიქით არის განხილული და ძალიან კარგია. ფუჭი კაკალი და ნახეთ ხილთა ქება, ეს არის ესე იგი მეფე თეიმურაზის დაწერილი დიდი პოემა, სადაც ხილთა ქება არის და ხილის სხვადასხვა სახეობები როგორ საუბრობენ ერთმანეთში და ჩვენ ალბათ ერთ-ერთ გადაცემაში ამასაც განვიხილავთ და ზოგადად ნახეთ, რა თქმა უნდა ჩვენ წეგან ვისაუბრეთ, რომ იქ მცირე პატარა კლასებში როგორ საუბრობდა იმაზე, რომ მავნებელი მწერები და რომელი არის კარგი ბუზის და ფუტკრის მაგალითია, რა თქმა უნდა იქ განხილული, თუმცა აქ უკვე აი ნახეთ როგორ იწყება ფრინველების განყოფილება. მოსავლის მცველნი. ანუ თემიდან თემაზე გადადის რაღაცა კავშირს აბამს და შეჭიდულობა აქვს ამ თემას. ისეთი რომ ბავშვს აი მთელი ეს სწავლის პროცესი უწყვეტად მიდის და მის გაშში ლაგდება. ასე ვთქვათ. დიახ, აი ესე ლაგდება და შემდეგ რა თქმა უნდა ეს წლებზია ხო გათვლილი რამოდენიმე წლის ესე იგი მასალა აქ თავმოყრილი და შემდეგ კიდევ უბრუნდება ამ სცენარებს ხომ და ქმნის ესე იგი დიდ ესე იგი რაღაცა ტექსტს სადაც სახელმძღვანელოს სადაც აი ეს თემები სრულად აძლევს ინფორმაციას. ზოოლოგიას ჩაუყარეს. დიახ, ნინო, ეს არის ჩვენს რეალობაში. დიახ, პრესაგანი არის. აი ამ ორი სფეროსი და ნახეთ ზოოლოგია და ბიოლოგია, ბოტანიკა თუ არ ვცდები 70-იან წლებში შემოვიდა საქართველოში ცალკე სახელმძღვანელოს და ჩვენი იმ სახელმძღვანელოს მე პირადად ვარ იმაზე გაზრდილი და ზუსტად მახსოვს რომელ სახელმძღვანელოებს ვგულისხმობ, მაგრამ აი ეს იყო ის პირველი საფეხური, რომ შექმნილიყო ცალკე ის სახელმძღვანელოები, მაგრამ არა მხოლოდ სკოლისთვის. იაკობ გოგებაშვილი თანამონაწილე იყო ყველა იმ პერიოდში საქართველოს განათლებისთვის საჭირო საკითხის და ის ქმნიდა წიგნებს, სახელმძღვანელო წიგნებს და კლასგარეშე საკითხავ ლიტერატურას, ასევე ნავდარანტკარში გახსნილი, როგორც სასკოლო წიგნებისთვის, ასევე ესე იგი იმ სფეროსთვის აგროტექნიკულ საკითხებს მოკლედ მიმოიხილავდა და ესე იგი იმ სასწავლებლისთვისაც ქმნიდა აი ამ ლიტერატურას და ვფიქრობ, რომ აი რო შევაჯამოთ, რაც აქამდე გავიარეთ და იაკობ გოგებაშვილთან შედარებით, თუ სხვა შემთხვევაში ილია, აკაკი, ვაჟა და სხვები ქმნიდნენ სცენარებს, იყენებდნენ რაღაცა მხატვრული გააზრების თვალსაზრისით, იაკობ გოგებაშვილი ამ შემთხვევაში ძალიან კონკრეტულ
ბის სურათს ქმნის და მხატვრულ ხერხებსაც იყენებს, მხატვრულ ლიტერატურასაც ქმნის, მაგრამ ეს ყველაფერი მორგებულია მხოლოდ სასწავლო პროგრამას და აი ესე ძალიან რეალისტურ წარმოდგენას უქმნის ბავშვებს საიმ ბუნების სამყაროზე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ვეტყვი, რომ კეთი ძალიან საინტერესო თემით შემოგვიერთდა დღეს. თქვენ შეგიძლიათ, ვინც ვერ მოასწარით გადაცემის ყურება, გადახვევის რეჟიმში ნახოთ რადიო იმედის Facebook გვერდზე, პორტალებზე იმედი.gr, ვიდეო.gr, აქტიაიპ ტელევიზიით 53 არხზე გეტყვით, ჩვენ ვისაუბრეთ მცენარეებზე იაკობ გოგებაშვილის შემოქმედებაში. მადლობა და შემდეგ 4 შაბათს კვლავ საინტერესო თემით გელოდებით.